ჩვენი ორგანიზაციის თავის განათლების განვითარებისა და დასაქმების ცენტრი ახორციელებს სამუშაო განათლების და პედაგოგთა გადამზადების პროგრამას, რომელიც მოიცავს სკოლების განათლებას, აქტიური მოქალაქეების ჩამოყალიბებას და სწორედ ამ მიზნით მოსწავლეები მრავალ საპროექტო იდეას ახორციელებენ. დღეს ტარდება კახეთის რეგიონული ახალგაზრდული ფორუმი, სადაც მოწვეულია კახეთის 63 სკოლის მოსწავლე და კახეთის ყველა რაიონიდან არის მოწვეული ადგილობრივი ხელისუფლება, ბიზნესი, მედია საშუალებები და არასამთავრობო სექტორი. მოსწავლეებმა მოამზადეს საპროექტო იდეები და დაფინანსებისთვის და მხარდაჭერისთვის წარუდგენენ აი ამ მოწვეულ სტუმრებს, რომლებიც ეტაპობრივად გამოხატავენ თავის მხარდაჭერას და მოსწავლეების საპროექტო იდეები უახლოს მომავალში დაიწყებს განხორციელებას და მოგვიყვებოდნენ.